არის მანდ ხუთი წვენი. თუ ხუთივეს გამოიცნობ, რომელში რა არის, მაშინ მოგცემ 500 დოლარს. და თუ ვერ გამოიცნობ, ელექტროშოკერს დაგარცხავ. არა. კი. არ მინდა. გინდა, ვსო, დავიწყე. კოკა-კოლა. არ ვიცი, მიდი. რა? ძმარია? აი, მიდი, ორიდან ორი გაქვს. მაწონია თუ რა არის? თქვი, საბოლოო პასუხი მჭირდება. არა, ვერ ვიტყვი ჯერ. ეს ფანტა არის ჩვეულებრივ სტაფილოსფერი. მწნილის წვენია. რომელი მწნილის? აა, ოკეი. ერთი დაგრჩა მაშინ და პასუხი გაგ. ხუთივე უნდა გამოიცნო, თუ ვერ გამოიცანი? თუ ვერ გამოიცანი, ელექტროშოკერი. რა თქვია, ბიჭო? 500 დოლარი, ქრისტე, მე ღდავები, ხუთ. აუ, კარგი რა. მიდი. კაი, მე ვიძახი, რომ ის მაწონია. მაწონია? საბოლოო პასუხია? მაწონია. დარწმუნებული ხარ, რომ მაწონია? მაწნის გემო აქვს და კეფერი არ მიყვარს, ძალიან მჟავეა და მაწნის გემო აქვს. ოკეი. და შენ გადმოგეცემა. ვერ გამოიცანი, ქრისტი. აა, სო, არა, დაიც ხო შევთანხმდით. და ეს ხო შევთანხმდით. აუ, ყურში მიწვით, კაი, რა ვერ გამო დაგარცხავ. ან საჩვენელზე დაგარწყავ, ეს არ არის. ცუდად მაქვს გული უკვე. არა, შევთანხმდით. და ეს ეგრე არის. შენ თვითონ დაირტყი თუ გინდა. აუ, არ მინდა რა, არ რას? არა, რატო დაიწყე მაშინ თამაში? ფუფლა ვარ, ფუფლა. ერთხელ დაგარტყავ და ვსო. აი, გაგი, გაგი. აივანზე იძინებს საერთოდ. არც მადარტი არ გიშველის, არც ყვავილები, არც ყავა კაპუჩინოთან. არაფერი არ გიშველის, წაითრიე.